ბუნებაში. პომიდორი მისტირის ძველ ხელისუფლებას და ლანძღავს მოკმეთს. კარტოფილი პირიქით. პორტოხალი საშუალო გაქანების ბიზნესმენი. საზამთრო დიდი გაქანების მოქეიფე. ნესვი საზამთროს ალალი ძმა და ალალი კაცი. კიტრი უკუმოს სატივოს თინეიჯეროს. ლიმონი ოპოზიციონერი ჟურნალისტი. სხალი პირიქით. იწყება კიტრების დასაქმების უპრეცედენტო პროგრამა. თუ ხართ კომუნიკაბელური და კიტრი, დღეიდან თქვენი ღირსეული სამუშაო გეკნებათ. აი რო იძახდით, უბრალო ბოსნეულისთვის არავინ არ არისო. დაიწყო მთავრობამ საქმის კეთება. Так ჯერათ ახლა თქვენ ამისი? ყველაფერს იტყვევიან და რაღა ამას იტყვიან მართალს. თავარია ჩვენ კიტრს თუ ჯერათ ორე. საზამთროებზე არაფერი უთქვამთ. ვიქნები ასე წამოწოლილი? ამათანი რატო გადმიცემო ხომ კარგად გამდები? მადლობა არ ამიშავს. უბრალოდ ყუნწი გამიცივდა და მარჯვენა მხარეს ცოტა მიჭის მოძრაობა, მაგრამ კაცის დაჭერა მარცხენა ხელითაც შეიძლება. მოკლედ, ყველა მთქვა რაღაცა კიტრის გარდა. გვითხარი რა საპირო, ბიჭო? ო, ჩტი. რატომ აცანა? არადა 1000-ჯერ გითხარი, მოდი და ჩემთან დაგაწყებინებ სამსახურს. როდის მითხარი? არის ისინი უბრალოდ მასნერა. არ გითხავს? კაი, გადაგიწყვეტია ისინი ცოტა უკვე და ერთხელ. დიახაც წავალ. დავიწყე უკვე გასაუბრებისთვის მომზადება. თუ კიდე მომეხმარეთ და არა მეშეთები მკითხეთ რაც იქ იქნება. ჯერ სანამ შეხვალ ყურებიდან ეგ რაღაცა მოიხსენი. გას თუ კი გაიკეთე, იქნებ შეცდნენ და სერიოზული პიროვნება ეგონოთ. ეგეთ გასაუბრებებზე პირველად ენის ცოდნას ეკითხებიან. ინგლისური იცი? I am cucumber. არიო კაც, ა? კარგი გავაგრძელოთ. რომელი პროგრამები ეცეთ? Word, Excel და Photoshop. გამგებლის ნათესავე თუ არა ხარ? ეგენი კი არ იქნება საკმარისი. მაგრამ ჩავწერ მაინც. არ გინდა ეხლა ეგეთები. გასაგებად გამოაცხადებს. თუ ხარ კომუნიკაბელური და კიტრიო. ვნახოთ, ვნახოთ. კომუნიკაბელური ისეთი რამე არ ყველას შეგიძლია უთხრა არა ხარო. ამიტომ აქტიურად ილაპარაკე იქ რომ მიხვალ. გავაგრძელოთ კიტრო. რამდენად ხართ დამოუკიდებელი? სამი თვიდან სარის გარეშე ვარ გაზრდილი. სად წარმოგდგენია საკუთარი თავი 5 წელს შემდეგ? რა ვიცი, წნილში. ოჯახს რა გვაკეთეთ? გოგრისებრნი. ოცნება რა გაქვთ? ოცნება რა მაგდა? ადრენალინა შუაზე მჭრის და თავის ლამაზ თვალებზე მილაგებს. კარგია რომ არ ნერვიულობ. აუ არ ვიმჩნევ თორე რომ გამოაცხადეს, ეგრევე დამბურძგლა. ჩვენთვის ცნობილი გახდა ინფორმაცია, რომ კიტრების დასაქმების პროგრამის ფარგლებში შრომითი ხელშეკრულება გაუფორმეს 2 ბადრიჯანს და 15 ბროწეულს. ჩვენ კიტრს რა უთხრეს? არაო, არ აიყვანეს. მეგონა კომუნიკაბელურობის გამო დაიწუნებდნენ. კიტრობის გამო დაუწუნებიათ. შეიძლება სიტყვი კარტოფილა. ო, გაუგებრობა იქნება რაღაცა. მერვე წელია სულეს გაუგებრობა როგორ გაქვთ?